ეგრე თუ და თქვა ვარ თუ ჩვენ ხარ დავე ეს საკრაფო გამოვიდა ხო ეს ჩვენ ერთ ძალიან მაგარ ადამიანს აუხდეთ ყველა ქართული გულშემატკივრის ოცნებას. ეს სწორედ ამ ადამიანის დაუვიწყარი ემოციებია, როდესაც საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე გავიდა. ამა, გაგეხარდა? ჩვენ დაუკავშირდით მას და ერთ უბრალო ინტერვიუზე შევთანხმდით. თუმცა მეტლავთან ერთად გჯერას კამპანიის ფარგლებში მას სიურპრიზად ორკაციანი ევროპის ჩემპიონატის საგზური უნდა გადავცით და ამ სიურპრიზის შესახებ მას წარმოდგენას არ აქვს. დავიწყებ, გავეშურე. აბა რა, მიყვარს, როდესაც ადამიანებს ვაბედნიერებთ. ეს ხუთი ცალი და ეს ხუთი რას გვეყოფა ხო? მოვედით სადარბაზოსთან ვარ და სულ მალე გავახარეთ ერთ-ერთ ოჯახს და გადავცემთ ევროპის ჩემპიონატის ორ საგზურს. ძალიან მაგარია, როდესაც ამდენი ადამიანი მთელი გუნდი ერთი ადამიანის გასახარებლად მიდის. იმის სიხარული უნდა გავბედნიერდე ეგ მომენტია რა. გამარჯობა, შეიძლება? ცოტა ბევრი ვარ თარში გეშინდეთ როგორ ზანდებით. გამარჯობა თორნიკე, როგორ ზანდებით? გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ზანდებით? ისო გავწიოთ იქით გავიტანოთ ხვალ კიდე. მოკლედ ვეშვებით და ისეთი აწყობილია და ყველაფერი მზადარი იმისათვის რომ შეგვიძლია დავიწყოთ. მოგესალმებით ბატონო გიორგი, თქვენმა ვიდეო მოკლედ მთელი საქართველო ძალიან ამაყ განწყობაზე დააყენა, რომ ესეთი გულშემატკივარი ყავს თქვენი სახით. ჩვენ ამ კუთხით უკვე გაგიცანით და ჩვენ გვაინტერესებს რეალურად რა საქმიანობთ. მე გახლავართ ავტობუსის მძღოლი, 300 ნომერ ავტობუს. ძალიან სასიამოვნოა. კეთილ საქმეს მომსახურები. ანუ ბევრი მგზავრი გეყოლებათ. ო, განსაკუთრებით საღამოს ხანს. თუ უყურებთ ხოლმე ფეხბურთს? არა, ოღონდ ქართველების მონაწილეობით. Ну, რა თქმა უნდა, რაზე ელაპარაკე. რაც ისეთი თამაშია, ახლა როგორ უნდა გამოტოვო? ეგ არის საგი. იგი ნერვიულობში. კითხვა უნდა, რა კითხო, გაიხსენე გუბარაკო. ფეხბურთსაც უნდა იმას გაშკაშა. ჩვენ როგ უყურებენ ჩვენს ვიდეოებს, იმის მერე ძალიან ხშირად გხვდებიან ქუჩაში და გწუთობენ და აი ეს მომენტი თუ გქონია, თუ უცნიხართ ქუჩაში და აი ეს თქვენი საბზანდებით, აი თქვენ წარმოიდგინეთ კი, ავტობუშიაც კი მოსულან და უკვირია. რა მაგარია. კარგი. ძალიან მაგარია. თქვენ საიდან ანიჭებთ უპირატესობას მატჩის ყურებას? აი როცა ტელევიზორში უყურებთ თუ სტადიონზე როცა ხართ? ახლა გერმანიაში რო ვიყო და იქიდან უყურებდი, რა თქმა უნდა, მეტ უპირატესობას მივანიჭებდი. გასაგებია. საკითხი გვაქვს ამასთან დაკავშირებით და ესეთი რაღაცა მინდა შემოგთავაზოთ და გითხრათ. ჩვენ ინტერვიუსთან ერთად ერთი პატარა საკითხიც გვინდა და განგვეხილა თქვენთან. იმის გამო რომ თქვენ ასე ერთგულად გულშემატკივრობთ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს და ეს ემოციები გვაჩუქეთ, ჩვენს გვინდა რომ პატარა საჩუქარი გაგიკეთოთ და ეს პატარა საჩუქარი იქნება თქვენ შვილთან ერთად რომ გაემგზავროთ გერმანიაში და უყუროთ ევროპის ჩემპიონატს. ეს არის საგზური. საგზური. მოგეკვალა. არა.
ბოდიში რა. ახშირა ხდება ემოციურია ძალიან და ძალიან. ვა. ეგეც უძოთ ხა? ხიჩო ხარ დავრე კოს. ყარი გამომწოთ. სასტრაფო გამოვიდა ხო? გამოვიდა ხო? ჩემი ექიმი. კოსტა მიჩა ექიმი. აუ სასტრაფოში რა. ხოდმა ხიჩო რა ისეთე. რა ემოციური ფონი. ბიჭო რა სიღე? გამართეთ რა. აი მამა. აი დავშვიდე. აი მა რა მოგივიდა მა კარგი რა. აი გვაში მეფე. ეხვეწები რა. მოკარგე. წყალი არ გინდა. აუ წნე აპარატი. მოიტა მიხსენია ესა მოიცა გოლუნდა გავა ბუხსნე ბუხსნე ხებადანა ეს ქუქუსა ქუქუსა ჩვენი მეგობარი და ჰანგრიმენის გუნდის წევრია ქუქუსას გონია რომ ერთ-ერთ უსაყვარლეს ოჯახში მივალთ და ამ ოჯახს გადავცემთ ორ ევროპის ჩემპიონატის საგზურს, მაგრამ ამ დროს სერიოზული ფრენკი იგეგმება და ქუქუსას უნდა გადავცეთ ეს ორკაციანი საგზური ევროპის ჩემპიონატზე. ამ ოჯახის წევრები კი ჩვენი მოწეული მსახიობები არიან და შესაბამისად მათი გულშემატკივრობის ვიდეო რეალურად არ არსებობს და სპეციალურად ამ დღისთვის იქნა ჩაწერილი. ეს კი ქუქუსას რეალური ემოციებია საქართველოს ისტორიული გამარჯვებისას. სანამ თავარ მომენტს გაჩვენებთ და ნახავთ თუ როგორ გავახარეთ ქუქუსა ჩვენი სიურპრიზით, ცოტათი უკან უნდა დაუბრუნდეთ და გაჩვენოთ თუ როგორ იგეგმებოდა ეს ყველაფერი. შორის ვინც არიცით გუგას საყვარელი პიცა არის რონი. რონის სკელეტომით გიყავს შენ თუ ცხელი ორივე. ძალიან მძიმე ფრენკში გატარება მოუწევს ქუქუსას და იმედი მაქვს რომ მისი გული გაუძლებს და არ დაიღუპება ქუქუსა. ჰანგრიმენი რისი ჰანგრიმენია ჩემო გუგა თუ ეს ყველაფერი ემოციურად არ გააკეთა და ესე მარტივად არ ხდება საგზურები რა. იმედია ყველაფერი გეგმის მიხედვით წავა და ქუქუსას ჩავწნეხავთ და ძალიან სიმბოლურია რომ კოკაკოლა ამ ვიდეოში ჩვენს გვერდით არის რადგან ისევე როგორც ჩვენ ჩუქნით ჩვენს ქუქუსას ამ საგზურს ასევე კოკაკოლა ძალიან ბევრ ადამიანს ახარებს და უშვებს ევროპის ჩემპიონატზე. კოკაკოლას ახალბოს ლებდე რომელიც პარეთ თავსახურის გამოირჩევა აქვს QR კოდი უნდა დაასკანეროთ და აი ამ ბოთლის ქვეშ არსებული კოდი უნდა შეიყვანოთ არსებულ ველში და მიიღოთ რაც შეიძლება მეტი გათამაშების ბილეთი ევროპის ჩემპიონატის ფინალზე შეიძლება მოხვდეთ კოკაკოლის დამსახურებით კი ბატონო გათამაშება გამართება 18 ივნისს 6-ის ნახევარზე საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერში და შეგიძლიათ ყველა უცხიროთ თუ გაქვთ ბილეთები რა თქმა უნდა ხოლო თუ არ გაქვთ შეგიძლიათ არც კი უცხიროთ აი თქვენზე უკვე დამოკიდებულება არხის გამომწერები ნახე 3000 360 შემეთეს ცოტა ხო არა ესე გვიხარია თქვენი გამოწერა და გამოგვიწერეთ ხალხო რა. ოდე რა არის საპიდელი ჯერეგ მითხარი. ბიჭო, ისინი რა ქვია 10 ცალის ფერადი ფურცლები რო რო იმაშება რა. რა, რო გახეთქავ და რო ფურცლება. ხო, ეგრე რა. აი, მოკლედ გავიგებ ეხლა. ვასავარ, ვასა, ხო ხარ გიჟივით. აი შეგენაცვალე. კი, და თავისთავად ცხადია, ხოზე ვარ. ვე კონტაქტები და რავი ეხლა. ბიჭო, თუ ხელში გიშლით მან, მაშინ მერე გამოვა, გათო. ელცაჩი ბიჭო, ჩვენ თვითონ ვიძრებით და იმისკენ და ბარემ აი მას მოგწერ თუ რამეა რა, რომ დაგაგებინე მაშინ როდეს გამოვიდე. აი ძებოსას. აა, აი. ესე ჯობია, კაც გამოვიდე. რა თქვა რიცხვს, უკვე იცის. რა? აა, აუ, ხუ ხელ ვიშლიო და როდეს მეუთქო, თქო ხუშას,
ხელს გიშლი მუშაობა. ანუ რატო არ მოვუშვით მე დავიდი. სა, გავდი. მე რა? და მოვიდეს ხარ ის. ჩალენჯერ ბიჭები აქ არის. ეუ, მაგრამ ჩუ. და ვიღე, ვიღე და მიუწვაჭე. ყოველ წამს როცა ქვეყნას. ნული ის ხარ. აა, ეგ არის ტიპი. ჯერკი რო ელაპარაკები კაცო. ნუ ეუ, ესენი ნული. კაცი მოდის და მეუბნები. სა მოდის ეს ყა ჯერ ვერ დაგორბალი ფრთია. არჩ გოგოსა მიხდა ყველაფერს. დაიშო რა გადაგაგო. რა ნაცია? თავსა ყალფერი ცის ნამუსოს. ხო და ეს ნეჩერი ფასალებარია თუ ეგუტაში ისულა. იმის რომ თან დაბმელოთ ესაუბრა. რა და რა. რა კაცი მიყურებ და დაჭირა. გავდივართ ხარო დაწება უცხო ჩავწეროთ ბაღვენახს სადმე რა ზე. ხო და შენ არ ახერხე იმ დაწება საჭირო მაგრამ გამოდიახ და მე ერთად გამოხვალთ რა უკვე იქით ლოკაციაზე პირველზე რა. ხო, აგე ბიჭები არიან და მე ერთად გამოხვალთ იქ უკვე იმასთან. კაი, ჩემოსეს. კაი. ამო. მივალთ ახლა სულ მალე იმ სახლში, სადაც ქოქოსას უნდა მოუწყოთ ეს ამბავი და ქოქოსას მალე შემოგვიერთდება და მაქსიმალურად ბუნებრივად უნდა დაუხვდეთ. აი, მაგრამ რა მოგივიდა მაგ? კარგი რა. აი, გვაშინდეთ. გეხვეწები რა. ხო, კარგი. საზრაფოში მოვიცნები, გაუხსნები. აი, თქვენი თაც ბოლოს მიეხმარეთ გადაიხსნა. აუ, წნე აპარატი. ნუ. მოიტა. მიხსენია. სა. უხსნით, უხსნით, კი ბატონო. აი, იმის სიხარული უნდა გავბედნი ერთ-ერთი მომენტია რა. საგზური ქოქოსას ევროპის ჩემპიონატზე მეუღლესთან ერთად. მეუღლესთან ერთად წავა. გილოცა ქოქოსი. აუც. აუ რა იტომაშ ეს? აი მე. როგორი მამაშვილი იყო. თულად თუ არა ხარ? ეხა მეგიშველი. და ფორ გამომიდა. აუ რავი მზადდებოდი რომ გავახაროთ მეთქი და ბიჭო მაიკა ვერ დაინახე რომ შე ბიჭო კაცე ვიყავი გადართული საერთოდ არ მომიცემი შეიძლება ბილეთები ევროპის ჩემპიონატზე ეს არ ყველაზე დიდი ბედნიერება როდესაც ადამიანს სახარებ და მაგაში დიდი წელი შეგაკეთე უღრმესი მადლობა ჩვენს პროფესიონალ სახიობებს ჩვენ უნდა ელოდენ. აი გარი მარა, ანუ ეს არის ჰანგრიმენის ზალა რა. აი ორივე ბავშვისა ოდნავი ეჭვი არ ამიღე, აი ოდნავი, აი ამდენიც. უგმესი მადლობა ბეთლაის, რომელმაც გამოგვიყვა ეს ძალიან მაგარი საჩუქარი კოკოსასთვის, ორკაციანი საგზური და უგმესი მადლობა ყველას, აი ვინც დღევანდელ ამბავში მიიღო მონაწილეობა, ძალიან დიდი მადლობა ხო. ჯერ რა საქართველოს ნაკრების წარმატებისთვის. ჯერა!